ძველი ხალხის გადახლა პასუხს. ბოროტი ადამიანი ვინ არის? უჩხოლო გავაშტე, თუ ვაშკაცი ხარ. ოფალო, შეგვიწყალე. გვაკმარი ამდენი უბედურება. Ну ты агар ва гречнио вичховдот беднийерас. Мером цқари мцқурия. Мойтуйнет да ყველანი ერთად მოვიკლავ წყურვილს იქ ფთის ნაკადულთან. მე მგონი უცხოლი ჟევაში მე და გაგოსნა. Ара, ара, ის შეიძლება აქვია ჩასაფრებული და გვითვალთვალებს. გვითვალთვალებდეს რა ფეხები არავის მოიჭამოს. ავლესოთ ხმლები, შეტევაზე გადავიდეთ. ჩვენი სულის და ვალების არ ვალებით. აბში გავარაგულეთ ბოროტუჩხუს. ამიტომ ყველან ჩემთან მოდით ამ ყაულებს დაყნოსეთ და განიწმინდება ბოროტი აზრები. ნახეთ, შეხედეთ, ცაზე შავღრუბელი. მე ხი რომ ჩამოვარდეს. მე თმა დაგვიფაროს. Деда, ეს საფშობლო. ეს ბიცა, ეს ზეცა. ეგ ურთულის ეს პაკობა. ახლა წვიმა დაიწყება. ამიტომ ყველა მუხის ხესზე ვაფაროთ თავი. მე პატარა ქართველი ვარ კავკასიის მთების შვილი და განცხრომით სხვაგან ყოფნას მირჩევნია აქ სიკვდილი. კართკახეთი, იმერეთი, გურია და სამეგრელო ყველა ჩემი სამშობლოა საყვარელი საქართველო. ჯობ და უბრალოები წამოწულიყვნენ ურთულთან წაბდოლელად, ვიდრე ჩვენ. არაფერია, ყველაფერი. და ყველაფერია არარაობა. წამი ბედნიერია. ბედნიერება როცა ეტრფი, გიყვარს. სიხარულია როცა დაფრინავ ოფოფები. ჩვენ ცხოველების კლასს მივეკუთვნებით, მაგრამ სამწუხაროდ ცხოველებს გააჩნიათ მეექვსე გრძნობა. მაგრამ ჩვენში ცხო ვითარდება მტაცებლური ინსტინქტები და თუ გონებას არ მოუხმეთ, შეიძლება მტაცებლურ ცხოველად გადავიქცეთ. ხომ თავში ოფოფები გყვანს, მაგრამ თუ პატიმ მოყარეობას დაგვაკარგინებთ, ავწრიალდებით, გადაუფრენთ ქვეყნიერებას და ელიტარულ საზოგადოებას, რომელიც ცინიკურად დაგვცინის, ჩვენი სიდარბაისლით და სიამაყით პასუხს მოვთხოვთ. ამ ურთხულის გამო ყინვით და სიცივით ეს მადლი სულ გაიყინა. არა და ბოროტებად გვიახლოვდება. როგორ დავამარცხოთ? მოითბინე. უცხოლი გაქრა. ხო, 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 ამ ბიჭმა ცეცხლი აანთო და უცხოლი გაქრა. ასე დავჩი გარიყული თოვლის პაპა. ყველასგან მიტოვებული და თქვენთან რომ სიხარულით მოვდივარ, სურს რომ ერთმანეთი უნდა გიყვარდეთ. ერთმანეთს გაუფრთხილდით, მოეფერეთ, აპატიეთ შეცდომები, რადგან თქვენ ხომ ადამიანები ხართ. ადამიანობა კი რთული და ცოდვილი რამ ყოფილა. ისეთ ქაოსში, სადაც გვიხდება ცხოვრება, ხშირად ვცრუობთ, ღალატობთ. ვიმაიმუნებთ თავს, მაგრამ სინდისი გვაღვიძებს, რომ გაუღიმოთ, დავსტკბეთ და მოვეფეროთ ჯერ კიდევ ჩვენ გულებში არსებულ სიყვარულს. აქ ოდესღაც 100,000 ქართველი შეეწირა პატიოსანი ხატების თაყვანისცემას და სარწმუნოების დაცვას.
ასიათასი მოჭრილი თავი და თავწარკვეთილი სხეული გაატანეს უსჯულოებმა მტკვარს. ახლა კი მეზღაპრე კაცი გადავცქერი მტკვარს, მისი ტალღები ათასნაირი აზრებით ეჯახებიან ჩემს გონებას. საგამომცემლო სახლმა ამჯერათაც არ დაბეჭდა ჩემი ზღაპარი და გრძნობ, რომ ჩემი წარუმატებლობის მიზეზი იმ საზოგადოებაშია, სადაც ტაკი მასხარაობის დოღი არის გაჩაღებული. უკმილო ხუმრობების და ყალბი რეპორტაჟების ფქვევით ხალხი ველოდებით ბედნიერებას. კომუნისტებიც ხომ ბედნიერებას გვირდებოდნენ. მე კი ვერ გავიმეტე ჩემი პერსონაჟები კვარში გადამეცროლა, რადგან მათში სულიერი კისკისის წყურვილს ვიკლავ. ღვთის მადლით ეგებ გაბრწყინდეს ჩვენი სამშობლო.